აი ბაზრობაზე წითელი ფერის საცვალი ერთ-ერთ ყველაზე გულის ამაჩუხებელი ნაწილი არის წიგნის, როცა თელ ტაქტიკებზე ფიქრობს, როგორ შეიძლება შეიძინოს რაღაც სასურველი საცვლები ისე, რომ არ გახდეს განსჯის ობიექტი და სხვა შეიძლება ტბელმა ახსენა, რომ იყო დრო მწერალი ქალიც უკვირდათო და ამ ქალის პერსპექტივიდან დაწერილი ასეთი წიგნიც ალბათ შეიძლება ამაში მდგომარეობს ის ერთგვარად ეპატაჟურად აღქმა, რომ ეგეც გაუკვირდათ, რომ ქალის თავში და ქალის ფიქრებში და მის რაღაც სექსუალურ გათავისუფლებაში და სხვა შეურს ასაკის ტაბუც შემოდის, აქ რა ძალიან მნიშვნელოვანია, 50 წლამდე არის სხეულის ტაბუც, ხო, სხვა შეურს მეტი კომფორტი აქვს თავის ხელთან, ვიდრე ბევრ სხვა შეიძლება ქონდეს. აი ამას როგორ ხედავთ? ხო, ანუ მე ზუსტად მაგაზე მინდა და ერთი სიტყვა რომ მეთქვა, რომ ანუ ზუსტად მე ეგმონები, ზუსტად ეგ არის ყველაზე მაგარი მაგამბავში, რომ ქალი წერს ამაზე, ანუ ეგ ხო, ანუ ყოველთვის აქამდე ქალი ჩვენ ლიტერატურაში და ყოველთვის კაცის თვალით დანახული ქალი ყავდა, ქალის ხეულიც კაცის თვალით იყო დანახული, დახატული, გადაღებული, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უკვე ნელ-ნელა როცა მიეცა საშუალება ქალებს, რომ ყოფილი ამ შესაძლებლობა რომ მათ დაეწერათ ამაზე, უკვე ეს არის ხა, ანუ რაღა არ ვიცი რა ვის ამის ისტორიაში. მე მაგასაც არ მიყვარს, კონსტანტინე განსახურდეს მე დახატული ქალები ამაზე ბევრი გულაპარაკი ხო, ქალი არსებობს ბევრი გულაპარაკი ამაზე, კი და ამიტომ მგონია რომ ზუსტად ეგაა ყველაზე მაგარი მაგალითი, რომ ქალებმა დაიწყეს უკვე ამ ქალებზე ლაპარაკი რა და ხა ყველაზე ალბათ ყური მაგას უნდა დაუგუდოთ ყველამ სხვამ, რომ ქალი ანუ უშუალოდ პრობლემა მაგ მაგაზე ის წერს ამ თემაზე. ხო, საინტერესო კაცები როგორ აღიქვამენ, ტატო ალექსეძის რეცენზია იყო, სადაც ამაზე ეწერა. მკითხოს მაყურებელს ურჩევ, რომ წაიკითხოს. კი, ძალიან საინტერესო იყო და სხვა შორის ის მე შეგეძნება მქონდა, რომ აი როგორ არიცოდა რაღაცნაირად უხერხულობის შეგზნებაც დარჩა, რომ აი ეს რაღაცები რაც აქ არის აღწერილი არის. სანტერ ქალები კაცებს ვიცნობთ ლიტერატურიდან, მათ შეიძლება სამყაროს და ასე შემდეგ. სხვა იმაზე